სკოლა პერიოდში უამრავი წერილი მივიღე. წერდნენ ერთ გოგონაზე. მეუბნებოდნენ, რომ ის არის 24 წლის. წერეთელზე მეტროსთან წლებია მოწყალება სითხოს და ღამისაც ქუჩაში ათევს. მეც დავინტერესდი ამ გოგოს ისტორიით და მეც თქვენთან ერთად გავიცნობ მარი შიტაკაშვილს. ჩემი მშობლები მომავალში არ მოხსოს. რაც ბავშვთა სახლიდან გამოვედი კიდე სულ ქუჩაში ვარ. ციხეშიც ვიყავი, იუძულებული ვიყავი რომ მომეპარა. როგორ გამოვედი ციხიდან ბავშვი გამიშემეძინა. ეხლა კიდე მინდობილობაშია. ვიყავი გათხოვილი და ეხლა ჩემი ქმარი ციხეში. ჩემი ოცნება ერთადერთი ის არის რომ შვილი დავიბადო. ვინა ვიკირავ, ვიმუშაო სადმე. ცხოვრება ვიწყო და მე გამოვიყო. ეხლა ამ ბოლო დროს ბავშვი არ ვჭირო. სიმართლე რომ გითხრა, არც თილით, არც საღამოს. მე ეგეთი ვარ. ჩემი შვილი თუ ჩემ გვერდზე არა, მე ვერ შევჭირო. ჩემი და მარის სურვილი იყო არ ყოფილიყო იმ ფორმაში, რომლითაც დღეების მანძილზე ქუჩაში უწევს ყოფნა. ამიტომ მასზე ზრუნვა სტუდიაში შემოსვლამდე დავიწყეთ. ქალბატონინო, მოგიყვანეთ მარი. მოდი შეხედოთ და გითხარით, რისი გაკეთება შეიძლება. კი ბატონო, აქეთ ჩამოგზანდით შეიძლება? პირველ რიგში გვჭირდება პროფესიული წმენდა. ხო. ამის შემდეგ ფრონტალური წინა ორი კბილი თერაპიული ვენირება. ხო, დაზიანებულია. დაზიანებულია წინა ორი კბილი. ხო. ვიწყებთ პროფესიული წმენდით. კარგი, დავიწყოთ. მადლობა ქალბატონინო, უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენაც. დიადესმა, ისე გოგოლამაზე რომ მოგწონს. ძალიან მიხარია. მარი შიტაკაშვილი. მოდი მარი. და ჯეკი. მე მინდა გითხრა, როგორც ქალმა ქალს კომპლიმენტი. შენ გაქვს არაჩვეულებრივი ნაკვთები, გამოიყურები არაჩვეულებრივად. იმას თუ გავითვალისწინებ შენ როგორც ცხოვრობ, შენ გამოიყურები არაჩვეულებრივად. იცი რომ ძალიან ლამაზი ხარ. მადლობა. მოდი დავიწყოთ სულთავიდან. შენი ბავშვობა როგორი იყო? მომიყევი? დაჩაგრული. რატო დაჩაგრული, რატო? მე ვიაჩემ დავიძა ჩემ რომ ერთყავდნენ სახლიდან გავორმოდი. მოიცა ამ დროს შენი მშობლები სად იყვნენ? დაღუპულები არიან, არ ვიცნობ. ფიზიკურები არ გახსოვს? როგორ დაიღუპნენ? რავი, როგორც მეონებაბებია ჩემი რომ მითო გულითო. და სინამდვილეში არ ვიცი რა მოხდა. გულით დედაც და მამაც ორივე ერთად. ანუ შენი ბავშვობიდან გახსოვს მარტო ბებია და ბიძა, რომლებიც გირტყავდნენ. რა მიზეზი არსებობდა იმისთვის, რომ შენთვის დაერტყათ? გული. ფული? ანუ мама თხოვებდნენ რა. ქუჩაში გაგდებდნენ. იმერე გადაწყვეტეს მეზობლებმა რომ ბავშვს სახლში ჩავებარები. მეზობლების გადაწყვეტილება. კი. და იმის მერე ვიზდებოდი ბავშვს სახლში გდანში. ანუ მეზობლები ხედავდნენ შენ ოჯახში რა ხდებოდა და გადაწყვეტეს რომ ბავშვს სახლში. გადაწყვეტეს რომ ანუ დაერეკათ პატრულისთვის და წავეყვანე. გახსოვს ეს ყველაფერი? მოწყალების სათხოვნელად როგორ გიშვებდნენ? და აი რამდენი უნდა მიგეცინა ფული რომ ბებია ყოფილიყო კმაყოფილი? ანუ სტავკა მგონდა 50 ლარი. 50 ლარის ნაკლებს მივიტანდი და წავნენ. ეს იყო ის დაწესებული თანხა, რომელიც უნდა მიგეთა ყოველ დღე? კი. ყოველ დღე. ყოველ დღე 50 ლარი. ვარ არის ცუდი თანხა, კაი გემოვნება ქონია ბებიას. და როცა ამდენ თანხას ვერ აგროვებდი, რა ხდებოდა? მე მერტყავდნენ. გამრით, ჯოხით, ხანდახან მარილებზეც ვიჯაკი.
დილიდან დილამდე. მოიცა მარილზე იჯექი რას? ანუ ეს ეხრინე დაბლა მარილებს. ხა. წყალს და თითველა ბავშვი უნდა დამდგარიყავით ტელეგრამი მუხლებსე. ესე მარტო შენ გეკცეოდნენ თუ? მე და ჩემდას. მაგრამ ჩემი უფროსი და წავიდა. გათხოვდა წავიდა. არ იცი სად არის? ახლა კონტაქტი არ გააქვს? თვითონ შეწყვიტა ჩემთან კონტაქტი. რატო? გმარი უშლის. გმარი რატო უშლის? პირიქით რომ დაგეხმაროს და მოგხედოს უფროსი და თან კარგად ცხოვრობს? კი, სამწუხაროდ კი. სამწუხაროდ რატო? გინდა შენც ესე ცხოვრება? კი, ჩემ შვილებთან ერთად. კარგი, მომიყევი ბავშვთა სახლზე რა ხდებოდა იქ? როგორც ვიცი, გიყვარდა იქ ყოფნა, ხო? კი. რავი, დილით გებოდით. მასშტაბლებს უჭდებოდი. ხან ტელევიზორს უყურებდი, ხან მეწადინეობდი. ნამდვილად ჩემ რომ მოვიდა, უნდა წავიყვანო და მასშტაბლებელმა ანუ მაია მასშტაბლებელმა უარი უთხრა. იცოდნენ რომ ბებია მოძალადე იყო. კი. ანუ იცოდნენ რისთვის მიყავდი ბებიას. არ გაატანეს ჩემით. დღემდე მენატრება ეს ღები. თუმცა შენ დღემდე ქუჩაში ხარ, ხო? ბავშვებზე მომიყევი. ორი შვილი ყავს, ხო? კი. ერთი მამის დედასთან არის და მეორე არის მინდობილობაში. რამდენი წლის იყავი როცა გააჩინე? 16-ის და 17-ის. 16-ის და 17-ის. და ამ დროს ქუჩაში იყავი ფეხციმე, ხო? ბავშვთა სახლში. ბავშვთა სახლში. დედა და შვილი ბავშვთა სახლში. ნახულობ ახლა ბავშვებს? უფროს კი, უმცროს ვერ. უმცროსთან არ შეგიძლია მისვლა და უფროს როცა ნახულობ რა რეაქცია აქვს? უხარია შენ ხო? აი თითქოს დავიდან დაიბადა. გწნობს ხო? კი. იცის რომ დედა ხარ. მაგრამ უმცროსზე მწყდება გული. ყველაზე. რა რა ვერ ნახულობ? კი. რა მხელა ახლა რა მხელები არიან? ერთი არის 6-ის, მეორე არის 4-ის. მე ვიცი რომ შენ არ ხარ მარტივი გოგო. და ვიცი რომ წარსულში ყველაფერი ისე არ ქონდა როგორც შენ ეს გინდოდა. და მოხდა ბევრი გაუთვალისწინებელი რამ. მოდი მომიყევი ამ პერიოდზე. შენ ორჯერ მოხდი ციხეში. შენ ქვია რეციდივისტი, ხო? 7 წელი იჯექი. კი. რა დააშავე, რა გააკეთე ისეთი რომ იქ მოხდე? ბებია ჩემს კითხვა რო დაუსვი, რატო ჩამობარეთ და რატო მექსეოდით ეგრე ბავშვობაში მოყი? ხო. პასუხი ვერ გამცა. და გაბრაზებულზე წავედი, ტელეფონი მოიპარე და კალს დანაჩაორდი. რამდენი წლის იყავი ამ დროს? სანამ ბავშვები გამიჩდებოდა. ანუ ბავშვები, ანუ გარდატეხის ასაკში. კი. ამ დროს ყველაზე მეტად გჭირდებოდა გვერდში დგომა და იმიტომ რომ ამ დროს შენი ხასიათი იყო ფეთქებადი. კი. როგორც ექიმმა მითხრა, კლინიკური ნერვოზი აქვს. და იმის მერე მე წამლები დამინიშნეს და წამლებს რო აღარ ვიღებ. ხო. რაღაცაზე რო უპრასდები სული მე გაესვი კანკალობ. და მე ვიდივარ მე. ხან ხელებს ვიჭრი, ხან ჩემ თავს რაღაცას უშავებ. ახლაც გაქვს ხოლმე ასეთი ნევროზული გამოვლენები, როცა ბრასდები. ღმერთო მანახე. მოდი ციხეზე მომიყევი. რა სიტუაცია იყო იქ? გოგოები, რავი, ყველა მეგობრულად მიდგებოდნენ, ყველა მეონებოდნენ. ნო ნერვიულობ მარი გახვალდა, ცხოვრება საიწოვდა. შეიძლება დღეს ეგრე არ გამოგივი და ხოლე გამოგივაო. რა შეიძლება იყო, როცა გითხრას, რომ შენ 7 წელი უნდა გაატარო ციხეში? ძალიან ცუდი, აი, რო არ მოგატყულო იმ ღამეს მინდო და თავის მოკლა. ეხლა ნანობ იმ ქალს როგორც მოეკეცე? კი. დამიჯერე დღემდე ნანობ. ნახე მე რა ეს გოგო? კი. სასამართლოზე. კი, მაგრამ თვითონაც არჩევი ვარ. არჩევი? არ გიჩივლა? არ მიჩივლა. ანუ სურვილი არ მაქვს, რომ ეს ბავშვიო ციხეში მოხდესო. არის რაღაც აქციელები, რომელსაც გამართლება არ აქვს, მაგრამ ჩემს აქციელს მე სამართლე. კი. ანუ ჩემს აქციელებს მე თვითონაც არ ვამართლებ. ჩემი თავი და ჩემი ნერვოზი მე თვითონ უნდა შევიკავო. შენს თვალებში არის იცი როგორი როგორ მიყურებ, ხანდახან მგონია რომ ვერ მხედავ, ხანდახან მგონია რომ ჩვენს წინ კედელია. სიბნელე. სიბნელე. ანუ ჩემში ჩაკეტილი ვარ და მაგით. რატო ხარ ჩაკეტილი? შენ ხო ყავს? მე როგორც ვიცი, შენ ქუჩაში მარტო არ ხარ. სულ დადიხარ ბიჭებთან ერთად, ბიჭებთან მეგობრობ. მარტო რატო არ დადიხარ? გეშინია რა მე? ანუ არ მეშინია, იცი როგორ როდესაც ჩემ მეგობრებთან ერთად დავდივარ. ვიცი რომ ჩემ თავს არაფერს დაუზიანებ. გავდივარ თმა და მაგდონატთან. იქ ცოტა ხანი ვიქნები ცეცხლს ავანტებ. მოწყალებას რა დროს ითხო? საღამოს. მითხარი, ნანგრევებში ძილი როგორია? ძალიან ცუდი. აი როცა წვიმს. აი რა ხდება ამ დროს? როცა თოვს. იქ როგორ აიცი, ახალი აშენებული ბინა. ანუ დამტავრებული არ აქვს. კედელი, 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 კედელი და ანუ. ხო. და ჭერი?
ჭერი როგორი აქვს, იცი? წვიმაც აქედან ჩამოდის, იქიდანაც ჩამოდის. და ეგრეა. და ხანდახან მაკდონალდსთანაც ათენებ, ხო? მეტროში. მაგრამ უძლებთ. ახლა ერთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება. ხომ არსებობს თავშესაფრები? რატომ არ 18 წლამდეა? 18 წლამდე მე აღარ არის. მე აღარ არის, ანუ 18 წლის მერე აღარ აინტერესებთ, სად მიდიხარ, რას გააკეთებ. მარი, შენ გააქვს ხომ შენი ოცნებები, შენი ფიქრები? სამსახურის მოძებნაზე არ გიფიქრია? კი, მაგრამ ანუ რამოდენიმე ჯერ ვიყავი და მითხრეს რომ რეციდივისტი რად განხარო? ვერა. რეციდივისტის სახელი? კი, ანუ რეციდივისტის სახელი ეგ არის საშიშია. ვეც. და იმაგეთომაც მე უკვე ყველა საშიშიათ. შენ თვლი რომ საშიში ხარ? არა. და მე სულ ვცდილობ რომ დავეხმარო ხალხს. სულ. ხალხი როგორ გეკცევა? აი როცა ხედავენ მაკდონალდსთან, მე იცი როგორ მოგიყვანე საერთოდ. მე შენზე უამრავმა მომწერა წერილი და მანახე შენი TikTok-ები. როგორ წერდი ამ TikTok-ს? შენ არ ხარ ისეთი ადამიანი, რომ ვიღაცამ ვერ შეგამჩნიოს. აი როგორი დამოკიდებულება აქვს შენთან ხალხს? ძალიან კარგი, ანუ ზოგი აი რომ მოდიან, ზოგი პულს მოძლევენ, ზოგი მეუბნებიან ჩაის ან რამის ღვარში ჩამხვარქშია. და აი ძალიან კარგად. რამე განსაკუთრებული უჩუქებია, აი რაც დაგიმახსოვრდა. ტელეფონი გაჩუქეს და მე დაიწყე TikTok-ების. მე დავიწყე TikTok-ების წერა. გოგო შენ საქალებსა ვერ გავაკანთარებსა, გოგო შენ საქალებსა ვერ გავაკანთარებსა. ამით ერთობი. ახლა ერთი შეკითხვა მინდა დაკისრო. შეიძლება ეს შენთვის იყოს ცოტა უხერხული. არა უშავს. შენ ხარ შესახედავად ძალიან ლამაზი გოგო. არ უთხოვია არავის სექსი? ვერც გაბედა. სანაცვლოდ. აი მე თვითონ არ მიმწევი იმის ნებას და იმის უნარს რომ ეგ მითხრას. კარგი გოგო ხარ, რა მაგარი გოგო ხარ. ანუ საბამს არ მიმწევ. საბები შეიძლება არ მისცემ, მაგრამ კი არიან, კი გეტახმები ძალიან ბევრი არიან ეგეთები, მაგრამ დამიჯერე აი ისეთი სამეგობრო მყავს და თვითონ აი ისეთი თანჯული ცხოვრება მოს გავლილი რომ არ გავაბედინებ. აი როგორ ცხოვრებაზე ოცნება? როგორი გინდა რომ იყოს შენი ცხოვრება? ყველას აქვს ეს ოცნება, მეც მათ შორის. როგორი დღე გინდა რომ გაგითენდეს? გიფიქრია როდის მე შენ სახლზე, ქმარზე, შვილზე, შენ სამზარეულოზე, სადაც საჭმელს გააკეთებ, სადაც არ იქნება ფულის პრობლემა. ჩემი ოცნება ის არის რომ ჩემი შვილი გამოვიყვანო. თუმცა ახლა შენ ვერ შეძლებ. მაგრამ ვერ შეძლებ. ქუჩაში არ გამოგატანე. კი, მაგრამ დრო დადგება, ანუ ისეთი დრო დადგება რომ გამოვიყვანო. მე მჯერა ამის. მე მჯერა. მე მჯერა რომ შენ შეცვლი შენ ცხოვრებას. კი. და იმედი მაქვს რომ რაღაც უკეთესობა იქნება. ანუ მეც არ მეგონა ეხლა რომ აი გორდობას ციხეს თავს დავანებედი, მაგრამ მაინც დავანებე. აღარ იპარო ახლა. მარტო მოწყალებას ითხო. არ გაგპარვია თვალი? ხომ არ მოვიპარო? კი, მაგრამ ზამბერჯერ უთხარი ჩემ თავს რომ დაწყნარდი და ანუ ხო რა. ეხლა მაგალითად მე რო იქ დაუბრუნდე. ხა. ჩიგ წამოერგინე ჯერ ჩემ შვილებს არავინ არ ეყოლება პატრონი. მარი, ვიცი რომ ძალიან ძიმე ცხოვრება გაქვს. და ვიცი რომ ქუჩის ბავშვების უმრავლესობა მოიხმარს წებოს. შენ რა დამოკიდებულება გაქვს ამასთან? ადრე ვიღებდი წებოს. ანუ დღე და ღამე ვაკეთებდი. ახლა აღარ. ახლა აღარ. ანუ სურვილიც არ ამახს რომ გავაკეთო. ურჩევ შენს მეგობრებს რომ ყველა სურჩევ რომ მაგას თავი დაანებოს. თორე აი ჩემნერი პრობლემებში შევლი. დაიმართება თუ ჩემნერი ნერვოზი. ყველაფერზე ადვილად ვად, ანუ აბეთქდებიან. ღიზიანდებოდი ადა. კი. და ამიტომ რომ სანამ დროა გაანებავდავე. წებოს უთქვის შემდეგ შენ ქონდა ძალიან დიდი პრობლემა, რომელიც გემჩნეოდა კბილებზე. კი. იმიტომ რომ ეს უშუალოდ ადამიანის ორგანიზმზე მოქმედებს ძალიან ცუდად. თუმცა ჩვენ უკვე მოვაგვარეთ ეს პრობლემა და დღეს შენი ღიმილი არის ძალიან ლამაზი. მადლობა ამისთვის დიადენს. მოგეწონა ხო შედეგი? ძალიან გიხდება. მადლობა. კარგი, მომიყევი ღამე როგორ იცინებ? რა გაფარია? რა გაცვია რომ არ გაიყინო ამ ყინვაში? ძალიან მაინტერესებს მართლა. საბანი რავი, გურდგა ყველაფერი. აი როგორ წედავ? ცეცხლი სულ არის ანთებული? არა, ღამე ამანთებთ. მარტო გამივანდებ. დილ რო დავიძინე, მე ისევ დილი დავანდებ, გავუთმებ და გამოდივარ.
რაიმე საშუალება არის თავის მოვლის აი ამ სიტუაციაში, ამ ნანგრევებში? აი რამე საკეთებ ხოლმე იმისთვის, რომ თუნდაც სარკე გააქვს? აი ელემენტარული საშუალება თუ გაქვს, აი ჰიგიენის საშუალება. კი, ნანასთან. ანუ ჩემ მეგობართან. შენ და ნანა ერთად გაიზარდეთ ბავშვთა სახლში და იქიდან სულ ერთად მოდით. სულ ერთად ხართ. კარგია, რომ შენზე ზრუნოს. ძალიან ზრუნოს, აი, ტოლები ვარ თმე და ნანა რა. ხო. და აი, როგორ არის იცი, უჩემო საჭველსაც ვერაჭო. ისიც ქუჩაში დგას? არა, ის ნაკირავებშია. ანუ იმას თავის ოჯახი ყავს. ქმარი, შვილი. აა. მაგრამ მაინც თავის კმარსეონება არა, ჩემ მეგობრია და ანუ შენ ყველაზე მეტად არ გაგიმართლა. კი, მაგრამ რა უშავს. და მეჯერე რომ უდრო დადგება, რომ ყველაზე ბედნიერი ბავშვი ვიქნები. მითხარი, საჭმელზე მომიყევი, რა შეჭამ ხოლმე? თუ დამიჯერებ, აი, რა ვი, დღეს ვიჭამ ერთხელ. რა შეჭამ? ხაჭაპურში ვიჭამდე ეგა. ანუ ამ ფულს აგროვებ. მაგ ფულს აგროვებ და ჩემ შვილს უგზავნებ. და შენ არ იყენებ. შენთვის ჩემი თავისთვის, ანუ აი, გემეტება. კი. აი, თუ დამიჯერებ ლარიანის დახარჯვაც მენანება. ტანსაცმელზე მომიყევი, საიდან გაქვს ეს ტანსაცმელი? ხალხი მოძლევენ. ხალხი? ანუ ესე მოდიან და გჩუქნია? კარგია, რომ ბევრი კეთილი ადამიანია შენს გარშემო. შენი თავი გინახია როდის მეგაპრანჭული? არასდროს. ლამაზი კაბით მადავარცხნილი, მაკიაჟი როდის მქონია? მაკიაჟი ერთხელ ბავშვთა სახლში. ბავშვთა სახლში გან? ისაც ბავშვი ვიყავი და არასდროს წავისი. შენ თვითონ წაისე? და მაგის მერე შენ მაკიაჟი არ ქონია. მე მინდა რომ შენი ყველა ქალური ოცნება აგისრულო. აი თუნდაც თმა, თუნდაც მაკიაჟი, თუნდაც ჩაცმულობა. ის რაც შეგვიძლია ჩვენ. ხო გამომყვები? გამომყვები. მოდი ჩაცმულობით დავიწყოთ. მე ვიყავი მაღაზია კაპრიში. და შევარჩიე ისეთი სამოსი, რომელიც თვლი რომ ძალიან ძალიან მოგიხდება. მოდი ჩემთან. თუმცა შენ ისეთი გარეგნობა გაქვს, ძალიან რთულია რამე ისეთი იპოვო, რომ არ მოგიხდეს. ნახე, მე ვთვლი, რომ აი ფერი შენ ძალიან მოგიხდება და გაგანათებს სახეზე. გიყვარს ვარდისფერი? კი, ვარდისფერი და შავი. ვარდისფერი და შავი, მეც მიყვარს. მოდი, ერთი ჩაიცვი ის, რაც მე მომწონს და მეორე ჩაიცვი, რაც შენ მოგწონს, კარგი? კარგი, მოდი აი ეს ლამაზი ფერის პიჯაკი და შარვალი ჩაიცვი და მეორე შენ შეერჩიე, რა მოგწონს. რა თქმა უნდა, რა თქმა. კარგი, მეორე ეს ჩაიცვი, ახლა ჯერ ეს ჩაიცვი. აა, ეს ორივე წაიღე. და გელოდები. როგორ გიხდება ეს ფერი? მოიცადე, ესე არ გამოვა. წელში გასწორდი? აი ესე. კარგია, რაც თავარია, ფერი შევარჩიეთ იდეალური და ძალიან გიხდება. კარგი, ახლა ჩაიცი ის, რაც შენ გინდა. კარგი, მარი, ეს არის ის, რაც შენ მოგწონს, ხო? კი, ამაში უფრო კომფორტულად გძნობ თავს. კომფორტულად ხარ, მთავარი ეს არის. და მაღაზია კაპრიზი საჩუქრად გაძლევს ამ ფულს შენ და მოდი ცოტახანი გეცვას, კარგი? სანამ ჩვენთან იქნება ტოტალ შარმი, შენ დიდი ჩარევა არ გჭირდება, ინექციები არ გჭირდება, მაგრამ მაინც ჭირდება სახისკანს მოვლა. ამიტომ ტოტალ შარმის სტუდიაში. გამარჯობა. გამარჯობა, მარი.
დალი, როგორ ფიქრობ, რა პროცედურები უნდა ჩაუტაროთ მარეს? Ну, პირველ რიგში, ასაკიდან გამომდინარე, ინექციური პროცედურები პაციენტს არ ჭირდება. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში უნდა გავწმინდოთ სახე. გავუკეთებთ ალმასურ დერმაბრაზიას, ეს არის მექანიკური ზედაპირული პილინგი, რომლის დროსაც გავწმინდავთ ფორებს, მოვაშორებთ მკვდარ უჯრედებს და სახე დაждდება ერთ ფერზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. მოდი. ვენდოთ ტოტალ შარმს დამიჯერე, კარგი? შენ ხელშია, დალი. არ არის მტკივნეული, არის ნერვიულო. ყველაფერი კარგად იქნება. დალი, მე ხელს აღარ შეგიშლით. გადავინაცვლებ სტუმართან, კარგი? კი. მარი, საიმედო ხელში ხარ. წლების მანძილზე ის ქუჩის მუსიკოსი იყო. თუმცა ერთი მუსიკალური პროექტის მეშვეობით ყველამ გავიცანით. კოსტა კარანაძე. როგორ ხარ? კარგად ხარ, ბრძანდი. ეს ყოვიცაო. რა თქმა უნდა, მობრძანდი. მადლობთ. მიხარია რომ ჩემი სტუმარი ხარ? მეც ძალიან მიხარია. საინტერესო ცხოვრება გაქვს გავლილი, ხო? ესე გამოდის. ასე გამოდის. რაღაცები იყო საინტერესო. დავიწყოთ იმით, რომ შენ გახდი ქუჩის მუსიკოსი ერთ შვენიერ დღეს. რამდენი წლის იყავე? Ну, ეს წლების წინ იყო, დაახლოებით 5 წელი ვიყავი და ეხაც დიდი შემოდი ვიქნები, მაგრამ ახალგაზრდა ალბათ 17 წლიდან უკვე, 16-საც. მაგამდე ზღეროდი ხოლმე აი შიგადაშიგი რაღაც სკოლას თუ იმე გავაცდენდი თან ასე შემდეგ, მაგრამ შემდეგ უკვე ეს როგორც პროფესიას ავიდიქცა, იმიტომ რომ ოდნავ ცირედი შემოსავალიც იყო, მაგრამ ძალიან რთული იყო. მოიცადე, ახლა თქვი რომ ახლა სიამოვნებით ვიქნებოდი და ახლა ფიქრობ ვარ. ანუ ის დრო მოგწონდა? მოგწონდა ძალიან. ძალიან მომწონდა და ვფიქრობ რომ დღესდღეობით შეიცვალა დამოკიდებულება. მაშინ ცულ სხვანაირად იყო, მაშინ თვლიდნენ რომ როგორ იყო? მაშინ თვლიდნენ რომ ეს იმდენად ცათაკილო იყო რომ ფაქტობრივად რაღაც მათხოვრობის ეკვივალენტური იყო რა. მე ვფიქრობ რომ არც მოწყალების ეს ვინ თვლიდა ამას? ყველა ესე თვლიდა მგონი. შენი მეგობრები? აა ჩემი მეგობრები. არ მადლობა ხმა ჩემ მეგობრები და ჩემი გარემოცვა. არ ფიქრობთ ოჯახის წევრები? ოჯახის წევრებში საერთოდ არავინ გარდა ნუ 85 წლის ბებიისა, რომელიც ოდნავ ისე უყურებდა აი ხალხი რა სიტყვის ხალხისგან არ უნდა რომ მე ესეთი შეგრძნებები მიმეღო, თორე თვითონ თვლიდა რომ სიმღერას დაჯობია. აი ვინ იყო ის ადამიანი, ვინ იყო ვინც ამბობდა რომ აი რაღაცა ქუჩაში დგომა და სიმღერა ჟარგონით ვიტყვი და ტეხავს. აი ვინ ამბობდა? მე ვფიქრობ რომ მაშინ ყველა ფენის ადამიანი ამბობდა და ასაკის მე შემხედრია ესეთი ქუჩის მუსიკოსი რომელსაც ჩხუბების მოსვლია, აი იგივე ალკოჰოლზე თქვა დამოკიდებული ადამიანები ხშირად მიწის ქვეშა გადასასვლელში ხომ მღეროდით და მაშინ არ იყო ამპლიფაიერები, კომბები, მიკროფონები, აი რო ამოსულიყავი თქვა მაღლა და მანქანის ხმაური გადაგეფარა უფრო კაი პერფორმანსი როგორც ევროპაში ხდება. მიწის ქვეშ სიმყუდროვე იყო და იქ მღეროდით. რა ვიცი, აი ძალიან ბევრი ხო მაღაზიებიც არის და ზოგი სასმელსაო და ზოგი მე ითხოვდა რომ ეს იმ ზოგი მოითხოვდა რომ ეს უნდა გემღერა მაინც და მაინც. ჩხუბებიც ყოფილა კი. და რატო არ იმღერა, რატო არ მღერი ხარ ამას? ეს იმღერე და შემოგაჩნდებოდა მე. მაგრამ აი გარდა აი ჩხუბებისა და ნეგატიურ დამოკიდებულებისა ისიც მინახავს. ახლა ჩემთვის მაგალითად უთქვამთ. ანუ რაღაც ისე დაემთხვა რომ ქართულ სიმღერებს უმღეროდი და რაღაც ისეთ სიმღერებს უმღეროდი რომ სახში ბებიასასაც უმღეროდი და ანუ აგრესია დიდად არისო. დიდი აგრესია არ ყოფილა, მაგრამ აი ყოფილა ისეთი მზერა, იგივე თქვა ხანშესული ადამიანისგან, რომ აი რატო შილო, რო თქვა ეს ახალგაზრდა რაღაც პერსპექტივა, რატო მღერი ხარ? რატო მღერი? აქ თითქოს მორჩა შენ ცხოვრება იქ რადგან დგახარ რა. აი ეს თვლიდნენ. ჩხუბი არ მოგსვლია? მე არ მომსვლია, მაგრამ დამინახავს რომ მოსვლიათ. ჩხუბი იმაზე რომ აი უბრალოდ რომ აი რა აქ რო დგახარ და შენ რას გავხარ და რაღაც. არ ხსვენია ახალგაზრდა წადი იმუშავე და ხცა ეს დამოკიდებულება. შინაგანად კომპლექსი ქონდა? კი, თავიდან ქონდა კომპლექსი. აი ვიღარი რო გეკითხა ხალხისთვის, იმიტომ გეხმარებიან რომ შეიძლება ეცოდები. არა და კი არ გეხმარებიან ამ შემთხვევაში, მე როგორც მუსიკოსი ვიძახი. ანუ შენგან მიღებულ სიამოვნებას ცდილობენ რომ შენც რაღაცა დაგიბრუნო. აგინაზღაურო. ხო, თორე ეს ჩეულებრივი ამბავია ჩემი აზრით. მაგრამ მაშინ ესე არავინ არ წვიდა.
تو دامیدش یست گارو داد قینو هات سیت سیوه داد قالی رو چهام ودیس هخامیتیس کش مات کفام ودی چهام ودیس داد زان آنو است طول پریود از گامی ولیم اگرام از زان دی دیگزار و میت ای اوت صد نگایی ارو تخوری باشی دورا از سینا آرچا آنو ویر چای نتصل با تو قدر قط سخاست سینا سیس سخواریس روز تا ولی استیتری سخواریس تو قدر فیلارمونیا سخواریس میتیس کشش کداست سولی چه میازد سینا تون تا از کارتولو داراری از بریتانیتی از آمریکا اکت صد ارتولت خدا با قلا پریود نه به بیشتر نت که این منتالیتی خواهد گشت خلا گیندار گیند آسیا مکتند گوگو چاولیا چاولیا کی ات کمان چاولیا رو میمگریه چاولیا کی از گا کمپلکس بد تو پیری کی تو پرو تمام ات ساموسول خم گا گا و پرانچو ور خو رقص نه روم غیری آنو روم غیرو دیشم دگو که دارو تا تاوی سپت ویگرزنی تاوی رو آروم دا آن مشینو دستیگی اینطور سه ساقی پاتو تارم هیچ گینت مشین تورمیت هم دیگه مترو دای تورمیت رو سامیت رو تیکل دا یوری و کدوم غیرو دی شیرو مومیت رو میت آن تلی دغه کروکت کا خارگارید ساشی شی راگز دونه زای بیبی چه میس مگ بیبی چه مگی ساشی نودا یرو ای بیگاتی سیار مسولی کن راگز آرد زیانی آرم مندگم بود تا روز گادا ولا خدا شیشی دا ولا پری شم دیگه گاد کامون دا پیریکت می فرانچه بودی دا غیرو دی دا شنی قویسات گری دا می قرسیم غیرو دا گاد کامون غیرو دی دا سی خارویت شیریت میگار خارم تلیگرس مانسیلز. تا آرمیت پاوری سر چی؟ ایت اتاری آن شیریت گار ور که یه چیز ایمیتو تص رو تو کدی مومنت چی شلوار باری قرار است شلوار با مگرام. این دن نیوانسیه کوچیس موسیقی شیرو ای شلوار با اوتسپات من روگوری قوی سیتر ای دیلیت تا ساگاموس آنو شیز لبوده چه ولی برتری سر وای راست گذاگیری سانخان آر پیریکت مگه درستی قرو ای راست نه اون نوشیم مسوالی کنده ایم تو دل تادم میانه بی سمت سخورشی می دیاد نه ساگاموس برندم مرا شو وادگس از ریار کنده سیم درست تو رو حالا بی نالی قرار مگه درست قرار است گیم ریال غیر رودی سخته رتبه تو تا خالقی قرار ای چه می تایست زایس راست تایست لود غیر رود منم دیگه میشوم یه ساعت من تو ایسی کپی رو لیشم از اولش کار. زمان از روز اکیدن داویت خیلی کوچه شدیم غیرم. ما کم دیار میموشویم مگرام. مگی شم دک دماغی سپاره دوست میموشویم. تن میشوم. حالا چه ولی بر پرفسی از رکورد ساخل گذرت ای نام ویژه فرود کس. میتونم ویدن دست قبول کنم فردام تو. دای میزنی رهایی قوی است رکورد موسیقی اسی گذرتی لیق آوی تو برال تو شم از اولش کار کپی لیق. اسکایش گیت خواه تاویدن. آنو می‌آخلت اگرود خورو، پرای راگس نه دگری می‌ماتشنی. یارو موسیکوسی شاید لب ات کرد راگس می‌خواد دور گامه بذاریش دان مگر دوکراودس. مگرام چه می‌آذری تای می‌خوای گرو بروکرام مگر دت. مگرام ایست راگس بسرو خداو تامچنی و راست شن توالت این ایست دادیس خو. آم قلب بسرو شن ازیاره بیدا خداو تا ایکولو. آم درست اوبرو می‌تیر چه می‌آذری تا اوبرو ساین ترسد. تیپی خت بیرا، ای شل با ارتقس میتونم دیموش آو شل با میورتقس اگر متقاله باید خو میشم ارتقس بترین آو. خب مگر ماک درست رگورت مخصوصی قب بیوری آبی رست اورانی را تو آکار میخوادیت سامش آو. ای کات داغوی گراس کی باتونه مگر نقد تو ارشان است لب داره ای ایم سیناس ایسی قص زان ریالوری داد. کجاش اوبر میتی تنها ای قا ویتر رستورانش. تنها اوبر ساسیامونوی قا چه امتیس. اوبر ساسیامونوی قا. امت اوبر اوبر ایستی قا ای گامچی رواله دا ایستی سوپ تاورتیر تو برای آدمی است تو موت اوندا شنیدیم غیر دراگات تنها یار کنن گذاختی لی تاویدانه رو ای روشه مودیس بارشی دای کراس نه یکی دوستیس ای اس راگات قلا پرسگان گذاهویس پلبولی قا شهزلو. روز سایر تو تیسه چای لو شش لورو تو مونده بوده گاچه لی ای اس ایم دینه تو شوالو دامو که دبولی باید کمسمه نلتان رو ای اس مامت اون دامه را قبلا زمیتاد ای من می نخواست رو می نخواست که آبی اوجم کنی رو ای ببرو ای سری با شویل تا شویلی گوس زمان پاتاره با سایر خیلی با دوست دارم جونوس می بینی خورد در رو ای می بینی بوده از رو گامور بیز باشید از رو کیک دست ای راوی فارشی سیم غیر زمان مگاری ما اگه تیغ زرخت بود اما سرشه دریم مکسیمو میرم دنی قبیله از شگیک رو بیه اوراسیلاری گامی که تبیات کرد سام ساعتی. اوراسیلاری سام ساعتی. دامات قبیل نیستیم قرار که خودت. بارشی هم دی سریختیان خب. آره اوراسیلاری خودت خودت گامی که تبیه مار سام ساعتی آره داری سرعت گام قبلا زمیتیو مگه تو. میگویم ام خودت دامیت اگرچه نه کوچا دباری آره ویم دارم بارشی هم دی نام دیو تاریختیان. سام تو خارد رو تاریختیان دو دایختیان چه میاد مگرام. اساس قبول غیاری. اساس اوراسیلاری بی خارا وی سری کنوس رو اساس اوراسیلاری بی. تا قبول غیر سخته. آره زوج
მერე ეს ფული სად ანუ შენ თავზე იხარჯავდი თუ ოჯახში მიქონდა? ჩემ თავზე ეხა სახარჯავ ფულს და მაშინაც დახარჯავ. სახში მიქონდა? სახში მიქონდა კი ბებოსთან და დედასთან და ნუ რაღაცა ელემენტარული რაც ჭირდებოდა იმას რა თქმა უნდა ისედაც ყიდულობდი. ხა მაგის დავალდებულება არასოდეს არ ყოფილა რომ მე სახში თანხა მიმეტანა, მაგრამ მუშაობდა დედა? კი რა თქმა უნდა. მაგრამ მე მაინც მინდოდა რა, აი რა შენი წვლილი შეგეტანო. რაღაცა თითქოს კაცობდი, რა არის, არა, ნუ კაცობდი. აი მაგრამ მიწოდებოდა რომ რაღაცა მივიტანე თანხას. ქონია ის შემთხვევა რომ აი ვიღაცას გაუვლია და აი ისე გიმღერია რომ აი თუ მოიხედავს, ან თუ დავიჭერს ჩემი სიმღერა, თუ მოხიბლე შენით. სრულიად გულწრფელად აი ეს მართლა შემიძლია თქვა რომ აი ძალიან ბევრი ყოფილა. მიუხედავად ისა, ხა შეყვარებული მყავს შეიძლება ცუდ რაღაცას ამბობ, ხო ანუ მე ისეთ რომ არ თქვა რომ ეწყოს. ანუ კი, ხა როგორ არა, ცხადია რომ ვიღაც რომ მოგეწონება, შეიძლება მას უმღერო, ხო ანუ შეიძლება ისე მღეროდე და უცბად ვექტორი, აი გაიარა და იქითკენ წავიდეს. ხო, სხვა მიზანი გაჩნდეს სიმღერას. კი, ანუ გაჩერებულა კიდეც და ქონია რაღაც ფლიპი. მოტრიალებულა. კი, მოტრიალებულა. ხშირად. ხო, ისეთ თოლები გაქვს მოტრიალდებოდა ბარასიზონთ. დიდი მადლობა. შენ იყავი ქუჩის მუსიკოსი, გახდი დიდი პროექტის ფინალისტი. როგორი იყო ეს? გაგიჭირდა? ძალიან რთული იყო, წარმოიდგინეთ ახლა. მაგდოს არც ვიცოდით მონაწილეებმა როგორი, აი როგორი იქნებოდა ეს პროექტი, იმიტომ რომ პირველი იყო. ძალიან რთული იყო ჩემთვის, იმიტომ რომ მე აი ეს მინდა რომ აი თქვენ ესთეში დავაფიქსირო აუცილებლად რა. მითხარი. მე აი გულწრფელად მომღერლად, აი რაღაც ვოკალური შესაძლებლობები თქვენ იგივე სკოლით, გავლით, პრაქტიკით, შემეცნებით დიდად რო გითხრათ რომ ეს გზა გავიარე ან თქვა მე ჩემთან ვოკალისტად მოვიხსენიე, მოგატყურებს. აი უფრო მე ვფიქრობ რომ მუსიკოსი ვარ, ანუ მე ვფიქრობ რომ ჩემი ცხოვრება უკავშირდება აი მუსიკის წერას. მუსიკის წერა ოდნავ გამომდის გონია და ანუ ინსტრუმენტალისტი ვარ, მღერა როგორც ასეთი ჩემს მუსიკას მე ვიმღერებ, მაგრამ აი რო გითხრათ რომ ვინმე შევეჯიბრო რაღაც მღერაში, ჩემ თავსაც არ მოვიაზრებ არანაირ ამ კონტექსტში, მაგრამ ბებომ თხოვა რომ ეს ბებოს თხოვნა იყო იმ პროექტში გამოსვლა. ხო, აი თხოვნა კი არისო, მითხა რომ ეხავ თუ წახვალო. ანუ ეგ მახსენდება ძალასაც სახში, ანუ ვერ შემოხვალო რა და მე მაგდოს ხა სახლები არ მქონია, საგარეთ ვსულიყავი და მეთქი ვერ შემოვალ. აი წარმოიდგინეთ ორი დღე იყო კასტინგი, რა პირველ დღეს რა თქმა უნდა არ წავიდე, არ ვფიქრობ რომ წავიდე. მეორე დღეს როცა მორჩა სხვარი აი დრო რა რომ ვეღარ გახვალ. ხა 2 საათის მერე გამაგდო მაინც და ისე დაემთხვა რომ მაინც იყო. უბრალოდ გაგიმართლა. იყო მაინც რა. აი ბოლოს წინა ვიყავი როგორც. უბრალოდ გაგიმართლა და მადლობა უნდა უთხრა ბებოს. თუ მაყვედრის ასე რომ ბებო დიდი მადლობა. გაყვედრის ხა. ეს ვეძებდი ვაი სადარ ვიარე. დრო და ჟამი მიმატებდა სევდა. რაც ამ ქვეყნად სოდვა ბრალი. ცა როგორ არშავდება ნეტა. შინაგანად როგორი იყო? აი სფორია კი მითხარი. ნერვიულობა, სად სცენა, სად ქუჩა. უფ, თან ძალიან დიდი მაყურებელი ყავდა მაგ პროექტს და ანუ ბევრი იყო და იც რა მე ნერვიულობდი, არ ნერვიულობდი, მაგრამ აი ვღელავდი ჩემ ოჯახის წევრებზე რომ აი თვითონ მე ტიპაჟი ხა არ არსებობს ჩემი აზრით კონკრეტულად ქართველის ტიპაჟი, მაგრამ აი რაღაცნაირად ისე გრძნობდი, ხუჩაში ხო გრძნობდი და რომ ქართულ სიმღერას რომ ვიმღერებ მე, თითქოს შეიძლება ეს ვიღაცთვის საპროტესტო მომენტი იყოს რა, ეხა თქვათ იგივე საყურებიდან ტატუებიდან შეღებილი თმა ტატუ. ეს როგორ უნდა ვღეროდეს ქართულად? აი ის ცოტა რაღაც ღელვა მქონდა, მაგრამ იყო ეგ გამოხმაურება მოყვანილი. კი, ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა. არ მოეწონა ჩენ შეღებილი თმა? არაფერი არ მოეწონა, ძალიან ბევრს არ შეღებილი თმა, არც ნამღერი, ნამღერზე ვეთანხმები. თუმცა ბევრს მოეწონა. ბევრს მოეწონა. ამიტომ მიხვედი ფინალამდე. ბევრს მოეწონა და ანუ არ ვიცი, მე ახალგაზრდა მუსიკოსებს და მომღერლებს ურჩევ რომ ვინც აი აპირებს რომ ან გავიდეს არ გავიდეს, რა მომენტია რაღაცა, ვფიქრობ რომ უნდა გავიდეს რა, იმიტომ რომ და უნდა სინჯეს თავისი ძალები, უნდა მოსინჯეს. ბევრ ათასობით ადამიანი მღერის ჩემზე კარგად და ეხლა მე თუ რაღაცა მომენტი მქონდა, მათ წარმოიდგინეთ რა ხელა შანსია. ვითელი ბოთლების წამს
spiteli fatlebu ქუჩაში რომ იყავი საყურაზე არ ქონია პრობლემა ან შეხები თმაზე? კი, ჩხილებზე მქონდა. ჩხილებზე რა ქონდა? ანუ მარცხენა ხელზე არ მაქვს ჩხილები, რადგან აკორდებს ვიღებ და მარჯვენა ხელზე მედიატორის როლს ასრულებს სამთიცებ ჩხილი. აი როცა უკრავ, გჭირდება რომ ნეილონის იმს რომ გამოკრა, სხვა ჟღერადობა აქვს ჩხილს რა. ხა. და ზოგს არ ესმოდა და ეგონა რომ რაღაც აყურებს ზეგელს მაქვს ჩხილები, ქალი ხო არ ახარ და ამის გამო იყო რამე კონფლიქტი? ხო, რაღაცა შელაპარაკება ყოფილა, მაგრამ ჩხუბი არ მოხსულია. არ მოძოს, ოქრო. არც მე არ მოძოს მისი რაღაც მაგი და ღიპები, მაგრამ ანუ რაღაც მე რო შემოვაჯდები ესე ფიქზე, არც მე არ მოძოს, მაგრამ პროექტის მე რე ქუჩაში დაბრუნებულ ხარ, ისევ გიმღერია ქუჩაში. კი, რა თქმა უნდა. ისევ ქუჩის მუსიკოსი ხარ ანუ. რა თქმა უნდა, ეს ისეთი რაღაც რა, სულ მუდმივად ესე უნდა იყოს ჩემი ასე. უბრალოდ ეხა ძალიან ცივა და ანუ ფიზიკურად ხელები მეყინება. ადრე ესე ესეთი ხელთათმანები მქონდა, მაგრამ აი თითები მაინც აი არ მოძრაოს რა აკორდის დროს. აი გაყინულია და აი თითქოს არ იცი დაკვრა ეგრე გამოდის. მინდა წარმატება გისურვა. თქვენცაც. და სადაც არ უნდა იყო დიდ პროექტებში თუ მიწისქვეშა გადასასვლელში ყველგან სიამოვნებით მოგისმენ და არა მარტო მე. დიდი მადლობა. ამასობაში მე ვნახავ მარი რა ეტაპზეა. დალი, როგორ მიდის საქმეები, მითხარი? ყველაფერი კარგად არის, სახე უკვე გავწმინდეთ, თითქმის დავასრულეთ პროცედურა. ახლა რა უსვია? ეს არის ნიღაბი ცინკის და თიხის ანტისეპტიკური ეფექტისთვის და ფორები ცოტა რომ დავხუროთ, რა ესე ხშირად აღარ დაბინძურდეს და სუფთად რომ შევინარჩუნოთ დიდი ხანი. მარი, შენ როგორ გძნობ თავს? მე მგონი უკვე ძილისკენ ხარ ხო? იმდენად სასიამოვნო პროცედურაა. სულ რამდენი ხანი გრძელდება ეს პროცედურა? 15-20 წუთი დაახლოებით. მეტი არ. ხო. და ქვია კანის ზედაპირული წმენდა, ხო? ალმასური დერმააბრაზია. მექანიკური ზედაპირული დერმააბრაზია. დავნახოთ. ბოლოს რამე საჭიროა დამატენიანებელი ან გადაუსმევ ხა ბეპანტენს, იმიტომ რომ კანი ცოტა არის გაღიზიანებული. ეს იმიტომ რომ სიცივისგან არის გამომშრალი და კი. აღდგენისთვის დაეხმარება და დაატენიანებს ხო, შეგზნება გამომშრალი კანის აღარ იქნება. როგორ ხარ? სადმე დაჭიმულობას ხომ არ გრძნობ? Всё, ჩვენ მორჩით. მორჩა, გადავდივარ შემდეგ ეტაპზე. დალი, ძალიან დიდი მადლობა. შენ და ტოტალ შარმს. თქვენ რომ დაგპატიჟეთ. ახლა კი ჩვენი სტუდია ჯანგ ფივერის სალონად გადაკეთდება, იმიტომ რომ მარის თმას მოვლა შირდება. როგორ ხარ, მაია? კარგი სამები. თქვენ როგორ ხართ? მადლობა. აი ჩვენი მარი. აჰა. ესე იგი მარი. ძალიან დიდი მადლობა რომ სტუდიაში მოხვედით და აქ მოაწყვეთ თქვენი სალონი. როგორ ფიქრობთ, როგორი ვარცხნობა შეურჩიოთ? უნდა შევჭრათ, აუჩეხოთ, რადგან ხოვლები აქვს საკმაოდ თავისი ლამაზი და ტალღოვანი და შევჭრათ შესაბამისად რომ ეს ტალღები კარგად განმოვითაროთ, რომ აღარ დაშჭირდეს ყოველდღიურად ვარცხნილობის გაკეთება. რაიმე განსაკუთრებული ვარცხნილობა ხო არ გინდა? ოცნების ვარცხნილობა რაღაც ისეთი. არა? ანუ გვენდობი. კარგით, მაშინ შეგვიძლია მოვაწესრიგოთ, დაუბანოთ. მე მგონი საინტერესო იქნება და კი, ნამდვილად. დავიწყოთ. საკმაოდ ლამაზი ფერის თმა აქვს. მარი ერთი წამეთ. ისე მეც დიდი სიამოვნებით მოვიწყობდი სალონ სტუდიაში. თქვენ ოღონდ საკუთარი თავი. გითხარით და მოვდივართ. მართლა, ანუ შესაძლებელია ჩემთვისაც ასეთი ფუფუნება. ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ გამოვიყენოთ მოცულობის შამპუნი, რადგან თმა იყოს ჰაეროვანი და ტალღები ლამაზად იყოს განვითარებული. მიყვარს თქვენი მოცულობის შამპუნი, უხდება ჩემს თმას. კი. ძალიან მოგიწონება. მოიშვიდე ისიამონე. ბალზამსაც მოცულობისაც გამოვიყენებ, რომ ხოლები, რა თქმა უნდა, არ იყოს მძიმე. ხა. თმა არის აბსოლუტურად ჯამრთელი, რასაც მე უყურებ ახლა, ჭაღარა საერთოდ არა ამ შემთხვევაში, მაგიტომ ვიკავებ თავს შეღებვისგან, როდესაც თმა არის ბუნებრივი, ელასტიური და ნატურალური, ვცდილობ შეუნარჩუნოთ მომხმარებელს. კარგი, მარი, მე მგონი კარგ ხელში ხარ. და
Doctor, my son, my chai barre, shenigo, walk, is in a hurry, sati. Chunky, the artist to Marishemo Guerteva. Tramet Lissiro, some mezzo etites from Mushova. Slevishem, the East Snobili coach, specialist, Gata. Agrit, Chunik Olega, Rustavio is still someone, Kahil of Janite. Is format is okay that some that say we are not too late. Because when we are with Adam Yanebs, people are motivated. People are shetsuas. Tawis bonashi. How are they going to be able to get this format? Because we are talking about stumrebis, kutritari. Adam Yanebs is modern. That we are talking about stories. Talking about shetsuas. Talking about Shane. Shane story. Is all the period that Adam Yanebs motivated. Is if to be able to get this format. But because of the right position, the right position, right story. Merik, შემოთავაზება კიდე გაგრძელდა რომ ან შეგვიძლია რომ გაგაგრძელებინა, მაგრამ უკვე სექტემბერი მოდიოდა და პარალელურად გადავწყვიტე რომ ეს თანხა გადამენაწილებინა რაღაც დასაწყისისთვის და უკვე დამეწყო იმ პროფესიით მუშაობა, რაც მინდოდა. აქ არისო მხოლოდ ის რომ მე აუცილებლად მაგალითად მე სულ ამბობ და დღესაც ვასწავლი და რასაც ვეხმარები ადამიანებს, ხო? არ არის აუცილებელი რომ მე აუცილებლად ძალიან რაღაცა მინიმალური თანხა მქონდეს ან რაღაც აუცილებლად მიჭირდეს რომ მე გავაკეთო. Არც ერთი საქმე არ აქვს მნიშვნელობა რას გააკეთებ, არ არის სასირცხვილო და შენ გინდარო შენ რაღაცა შეცვალო თუ გინდარო რაღაცა უკეთესობას გააკეთო მნიშვნელობა არ აქვს ნებისმიერ პოზიციას თუ შენ თვლი რომ ეს არის სწორი ეს უნდა გააკეთო და შემდეგ უნდა მიიღო ამის სხვა პირი რა თქმა უნდა მეც ვიყავი და რაღაც ბევრი წლის განმავლობაში ამას ფაქტობრივად მავალდი
მალოდი რა. ანუ აი როგორ ის აბსოლუტურად არ ვამბობდი. მალოდი მეც მალავდი ჩემ სამსახურებს ხოლმე, იმიტომ რომ სტუდენტი როცა ვიყავი, ცხვენოდა რომ ბაზრობაზე მუშაობდი და ზოგჯერ არ არის. მე აი მაშინ ამას ვერ ვიაზრებთ. ახლა ამგონებით რომ პირიქით, პირველი ამის დავიწყო და უფრო მეტ პოპულარიზაციას გაუწევდი ამას, რომ ეხლა ხვდები რეალოდ იქ მიღებული ცოდნა და გამოცდილება ყველაზე დიდი იყო იმ დასაწყის პერიოდში, როდესაც აი ჩემ თავს ჯობნიდი და რა აი ვერ ხვდებოდი განსხვავებას, რა განსხვავება იყო თუნდაც რაღაც მეეზოვის პოზიციაზე, თუნდაც სხვა დანარჩენის რომელშიც შეიძლება იგივე ხალფასი მიგეღო ან და უფრო ნაკლები, ხო? ვისთან მალავდი? აი როგორ პირველად მეგობრებთან, თქვი რამდენი მეგობართან, ანუ იმდენად ბუნებრივი რაღაცა ის რეაქცია იყო, რომ აი რატო აკეთებ და რაღაცა აი რა აზრი აქვს და აქ ცხენია და სად რა კომენტარები იყო? ცინიკური თუ? აი აქ ახლა ვერ გეწყვი რა აქ ვიღაცა ფიზოზე შეურაცხყოფა მომაყენა ამის გამო. ხო, რა თქმა უნდა. ხო, არა. უბრალოდ აი არ ესმოდათ. მე მგონი დღემდე არ ესმით. ბევრს უკვირს, რომ ის იმაზე მეტად უკვირს, რატო ყვები, ვიდრე მუშაობდი. რომ აი როგორ ყვები ამ ისტორიას, რომ რატო აკეთებდი ამას. ერთი ასეთი ისტორიები უნდა მოყვეთ. აბსოლუტურად. და რატო ვუყურებ პირველ რიგში შენ გადაცემას, ვუყურებ მაიას გადაცემას და მაინტერესებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ამის არაჩვეული მაგალითები, რომ ყვებით თქვენ თქვენს თუნდაც შეცდომებს, თუნდაც რაღაც გარკვეულ წარუმატებლობებს, რომლებიც გადალახეთ და ამოხვეთ, იმიტომ რომ დღეს თუ მე წარმატების ფორმულას ხედავ ადამიანები წარმატებული და არაჩვეულებრივია, წინავს, მომწონს ეს ყველაფერი, მაგრამ მე ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც ვუყურებ ამ ყველაფერს და მინდა რომ ხოლმე შევაწყო სტიმული სტიმული მოდის შეცდომებიდან. მესმის კი, რა თქმა უნდა, გეთანხმები. აბსოლუტურად, სტიმული მოდის აი დაცემიდან როგორ ადგები. სტიმული მოდის სად ნულიდან სად დაიწყე და როგორ გააგრძელებ. ხო, ზუსტად ეს არის. გუშინ იყავი მეზობე, დღეს ხარ არ ვიცი პროფესიონალი. თავარი ვიცოდე რომ მე ვიზრდები, ვითარდები, რაღაც წინაბი. ერთ ადგილს არ თქვა და ეს დამატებით მოაქ, რა თქმა უნდა, ყველაფერს დამატებით შემოსავალი. მომიყევი ამერიკაში რომ გინდო და წასვლა, აი მანდრა მოხდა. ეხა ამ ყველაფერს მე. მეც არ მომცეს ვიზა ისე. გაინტერესებს. პირველად, ახლა მომყვები. ჩაუბარე კავკასიის უნივერსიტეტში და დეჩიმ და ისეთ შეთანხმება მქონდა, მოკლედ დაპირება მქონდა, რომ აუცილებლად გავაკეთებდი ყველაფერს და ძალიან სწრაფად გამოვიმუშავებდი იმ თანხას, რომ ასას დაუდგებოდი გოჩზე, კარგად ვისწავლით და მან გაწუწა რომ სესხი აიღო და მოკლედ მთლიანად პირველი კურსის დაფინანსეც და საბოლოო ჯამში მე უკვე მეც ჩავერთე რაღაც ეტაპის მერე აი გადახდაში და დაამთავრე უნივერსიტეტი, ის სასურველი უნივერსიტეტი, რომელიც მიდოდა ძალიან ბევრი წელი მემზადება. ერთ-ერთი ნაბიჯი თუნდაც აი ამ ალბათ იგივე აბიტურიენტების პერიოდში პარალელურად მეცადინე და იგივე მუშაობის სხვადასხვა პოზიციებზე ერთ-ერთი ის იყო, რომ ამით ვადასტურებდი, რომ მე აუცილებლად შევძლებ და თუნდაც მომეპოვებიან დობა, რომ მე აი უნივერსიტეტში ვისწავლო, სადაც მინდა. და პარალელურად საჯარო მართობას ჩავაბარე. შენ მე მგონი მარტო ოჯახის მართვა კი არა იღე ხელში. მე მგონი ქალაქის მართვა აიღე ნელ-ნელა ხელში. ხო, მერიის ციფში მოხდა, აი ქალაქი კარგად აღნიშნე. მერიის ერთ-ერთი ციფი იყო საგანმანათლებლო ორგანიზაცია თბილისის მთავარი ბიბლიოთეკა, რომელიც თბილისის მასშტაბით აერთიანებს 40 ფილიალს და 400 თანამშრომელი მუშაობდა და იქ დაუწყე სტაჟირება. პარალელურად სწავლობდი უნივერსიტეტში. და იქ უკვე სტაჟირება იყო, ანაზღაურების სტაჟირება იყო, სადაც მან რაღაც 200 სალარი იყო თვეში და თან პარალელურად მუშაობდი, დაიწყე და ისე მოხდა, რომ ამ სტრუქტურაში ვიყავი რიგითაც და ასაკითაც ბოლო. ანუ მე 4 ყველაზე პატარა ვიყავი ასაკით და სტრუქტურულადაც რა თქმა უნდა სტაჟიორი ვიყავი. პირველი ნაბიჯი გადავდგი, შემდეგ დავწინაურდი, შემდეგ უკვე პიარში დაიწყო მუშაობა, შემდეგ კიდევ გავიზარდე, კიდევ გავიზარდე და ბოლო წელს ვიყავი ახალი ადმინისტრაცია მოვიდა და ამ ადმინისტრაციაში უკვე მეც ვიყავი გენერალ დირექტორის რჩეველი და 21 წელს ასაკში ვიყავი. ნუ ესე მოხდა, რომ ვიყავი რაღაცა გენერალ დირექტორის რჩეველი, ვიყავი პოზიციით მესამე ორგანიზაციაში, მქონდა რაღაცა ჩემი პასუხისგებლობები, მიღწევები, მქონდა საკუთარი კაბინეტი, რაც მაშინ მეგონა რომ კარგი იყო და ხოლმე ცხოვრებაში აღარ დაუბრუნდა. ხალხს მქონდა უკვე სადღაც აი 1000 ლარამდე. ესე ანუ თავიდან მქონდა 200, 300, 400 რაღაცა ნელ-ნელა იზრდებოდა ეს ყველაფერი. ადმინისტრაციას მქონდა რაღაც გარკვეული გაუგებრობა და ეს მივიდა რეორგანიზაციამდე. და რეორგანიზაციაში ორი არჩევანი მქონდა. მე გარეთარჩი? გარეთარჩი, კი. მაშინ როცა უკვე თითქოს მეგონა რომ აი უკვე წავიდა ის რაღაც რთული პერიოდი, წავიდა ის პერიოდი როცა რაღაცა ყოველდღე ხო რაღაცა 5 ლარი შემოიფლებოდა დღე, როდესაც მაგალითად სამორშეტო ტაქსი ან ავტობუსში ვიჯექი და ფიქრობდი ვიყურებოდი რომ აი მოვა დრო როცა მეც ყოლება მანქანა და რაღაც მეცვიული და აი თითქოს ეს ყველაფერი გადაივლიდა. ეს რაღაც განსაკუთრდა და თითქოს ისე ყველაფერი დასრულდა. და ვაგზავნიდი სივებს, აი დავიწყე, აი სადაც უამრავ გასაუბრებას დავდიოდი ის ერთი თვე და ბოლოს მოკეთ ეს ერთი დარჩულ რაღაცა პროგრამაში მოხვდი, სადაც კონკურსი იყო, რომელიც ითვალისწინებდა თან დასაქმებას, ანუ ქაყიდების შესწავლა ხდებოდა და თან თუ გამოიმარჯვებდი ამ კონკურსში და გახვიდოდი რაღაც ეტაპზე, შემდეგ გასაქმებდნენ სხვადასხვა კომპანიაში. და გავედი ამ კონკურსში, 200-ზე მეტი აპლიკანტი იყო და 15 ადამიანი
ადამიანში მოხვდი, აი ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს ადამიანებს რისის გვეშინი არის ჩვენ თავს ვერ ვაძლევთ შეცნობების დაშვების უფლებას და ამას ვამართლებთ იმით რომ რას იტყვის ხვები, რას იტყვის ხალხი, რას იტყვიან მეგობრები, ჩემი თავი პირველ რიგში ყველაზე მეტად მაინტერესებს ადამიანს აინტერესებს რას იტყვის თავისივე თავი, რომ იმ ხალხის ნათქვამზე ჩვენ გვაქვს ჩვენ თვითონვე რეაქცია. აკენ გამომდინარე შენ თავთანო თავისუფლდები, მე უკვე წინაღობა აღარ ხდება და აღარ გეშინია იმ გასაუბრებას უარს რო გეტყვიან. აღარ გეშინია იმის რომ თუ გაბედავ და იტყვი რაღაც არასწორია, თუნდაც ხდება ხო, გაგანთავისუფლებს, თუნდაც რაღაცა დაგჟიან, თუნდაც რა. და აი ეს პროცესი უკვე მე თავისით მიდის და უკვე აი აუცილებლად ცხოვრებაში ყველაფერი მოდის საბოლოო ჯამში, იქეთ საიტიც მიდიხარ და აღწევ იმას იმ წარმატებებს და მე გიკვირს ეს ყველაფერი. რისკი არ არის ის რომ მე ქუჩაზე გადავდივარ, მაგალითად არ გავიხედავ. არა, აქ სხვა რისკებია საუბარი. ზუსტად ის რომ უბრალოდ ისევ მივდივარ იქამდე რომ შენ გაბედო, რომ თუნდაც წარუმატებლობის შემთხვევაში ისევ გააგრძელო. არ ჩამოყარო ფრთები და არ დაждდე სახში და არ თქვა რომ მორჩა დღეს მე აღარაფერი აღარ გამომივიდა. და აი ამის მერეც თუ დაჯექიდა რომ თქვა რომ მორჩა მე რა ხდება, ხო მაინც გრძელდება რაღაცა. ჩვენ კოუჩები ვეხმარებით მათ რომ გამოიყენონ საკუთარ თავში. პირველ რიგში გამორკვევაში, რა უნდათ, რისი გაკეთება უნდათ. რა გამოცდილება დააგროვდათ, რა სუსტი მხარეები აქვს, რომელსაც ადამიანი ვერ აღიარებს ის შემთხვევაში. ხო, აი ძალიან მაინტერესებს რა არის კოუჩი, ეს არის ახალი ტერმინოლოგია, რომელიც ჯერ ყველამ არის ის. კითხვების დასმის მეთოდით ადამიანს ეხმარები, რომ თავის თავში იპოვოს ყველა კითხვაზე პასუხი, იმიტომ რომ ეს ხო ისია, ყველა ცოდნა, ყველა ჩვენი სურვილი გამოცდილება საბოლოო ჯამში არის ჩვენ თავში. ყველაფერი რეალურად რა გვინდა ჩვენ ცხოვრებაში და რა გვინდა რომ გავაკეთოთ, არის ჩვენთან. ჩვენ თვითონ ვიკეთავთ ჩვენს თავს აღიარებაში, თავდაჯერებულობაში, იგივე რაღაცა სურვილებში და აი ამ თვით გამორკვევის გზაზე რომ ადამიანმა იპოვოს საკუთარი თავი, იპოვოს რეალურად რა უნდა, რა უშლის ხელს, მერე უკვე იწყება პროცესები. აი მოწოდები თუ არ ადამიანი, რომელიც აი ყველგან ყველასთან შეუძლია რომ ჩაერთოს პროცესში, დაიხმაროს, დაუსვას კითხვა ხო, ესაუბროს მომავალზე, რაღაც мотиваცია მიცეს. ეხლა დაუბრუნდები ამერიკის ისტორიას. ამერიკები მაინტერესებს ძალიან. ხო, აი ამ განთავისუფლებიდან რა თქმა უნდა უკვე რაღაცა მოვიდა ეს გატეხილობა თუ რაღაცა და აი ძალიან რთული იყო ის იმ წარმატების დასრულება, ძალიან რთული იყო თუნდაც ის კაბინეტთან გაშორება. კაბინეტთან გაშორება. ეხლა ვამბობ რომ კაბინეტში ცხოვრებაში აღარ ვიქნები და რა საქმე კორპორაცია კონდეს და ძალიან დიდი ხანი. კი, აი ხო ვიმუშავე მე ძალიან ბევრი, ხო ვიშრომე, ყველაფერზე ხო თანახმა ვიყავი, ვიმუშავე მე ეზოვით, ვიმუშავე სხვა სხვა პოზიციებზე რაღაცა დავდიოდი, ვაგროვებდი, არ ქონდა რჩევა, მაგრამ აი რატო არ გამოვიდა? მაშინ რატო მოხდა ცხოვრებაში? ხო მაშინ პატარა ვიყავი მითმეტეს და ქონდა ეს იმედ გაცხრობა ჩემი ცხოვრების მიმართ და ეს ყველაფერი გამიჭირდა რომ ჩემი თავისთვის დამებრალებინა და გადავაბრალე, ნუ გარემოს დავაბრალე, ქვეყანას დავაბრალე, სხვა ადამიანებს და თქვი რომ მოდი მე ამ ქვეყანაში არაფერი არ გამოვდის, აი ამდენს წვალობ, ამდენი წელია 16 წელი და მუშაობ, ვერაფერს ვერ ვუკეთებ, მაინც ისე ნული დავიწყებ და უნდა წავიდე. და ამერიკა არის ოცნების აღდენის ქვეყანა. კი. მაგრამ ვიზას არ გაძლევენ. რეალურად რატო არ მომწეს? იმიტომ რომ იქაც ალბათ არ ამბობდი, არ ვთქვი სიმართლე, ვამბობდი ხო ვეუბნები რომ მოდი ცირა ახალგაზრდა ბიჭი ვარ და რაღაცა მივდივარ ამერიკაში ახალ წელს და არცეთ ქვეყანაში არ ხარ ნაყოფი და სად ამერიკაში მიდიხარ, სად ნიუ-იორკში მიდიხარ, რა თუნდაც რა თანხით მიდიხარ, ან რა შვები, ანუ არც ვიმსახურებდი ალბათ. აი ეს ესე უნდა ვიფიქრო რომ იმ ეტაპზე არ ვიმსახურებდი ამერიკაში წასვლას. არ ვიმსახურებდი, რას იცით რომ არ ვიმსახურებდი რომ მე გავქცეულიყავი ჩემ თავს იმ ეტაპზე და მე ამერიკაში წასვლით თავს იდეაში გადავირჩენდი თითქოს და ვიტყოდი რომ ხო მართალია, აი აკაურობის ბრალია, სხვისი ბრალია და აქ ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ აი სტიმული ეს შემაჩერა რომ ვიზა არ მოგცა. რა თქმა უნდა, აი გამოსვლიდან გამოვედი თუ არა, აი რომ ვერავიღე, იქედან უკვე დავიწყე იმაზე ფიქრი როგორ უნდა ამიღო მე ვიზა. და ამ ვერაღებიდან აღებამდე გავიდე საბოლოო ჯამში 4 წელი და ამ 4 წელში ნუ დავარსე მე საკუთარი კომპანია, გავხდი კოუჩი, მოვიპოვე რაღაცა შემოსავლები, პოპულარიზაცია, საბოლოო ჯამში რაღაცა ჩავეთე უკვე ოჯახის სამშობლოში. და ამერიკაში კიდე გინდა წასვლა, ამის შემდეგ საბოლოო ჯამში წავედი ამ ამერიკაში, ეხა მარტში ვიყავი, ოღონდ წავედი უკვე საქმიანად, წავედი უკვე რაღაცა ჩავედი დავეწე ტრენინგზე ხო და უკვე ინფანტიული ბავშვი რაღაცა პატარა რომელიც გარბოდა სადღაც და რომელიც რაღაცა ხვებს აბრალებდა, ესეთი კახი აღარიო. იქ ჩავიდა უკვე თავის თავზე გამარჯვებული. დღეს ხარ კოუჩის ყველაზე პოპულარული სპეციალისტი. ესე იგი, ესე მოხდა ხო? ახალგაზრდა ბიზნესმენი. რუსთავიორმა მოკლედ ესეთი არის. რუსთავიორის დილის ეთერის წამყვანი. კი, ასეა. და სპიკერი ვარ კიდე, ვარ კანცაკადემიის. კიდე გამომჩა რამე? კი, კანცაკადემიის სპიკერი, ლექტორი ვარ და პლუს ორგანიზაციული კოუჩი. ვიცი რომ ახლა ბევრი ახალგაზრდა გვიყურებს და დარწმუნებული ვარ რომ ბევრისთვის იქნება სტიმული შენი ცხოვრების ისტორია. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. უმეს მადლობა თქვენი მოწვევისთვის. კახი, ახლა გადავინაცვლებ ჯანგ ფივერის მხარეს და ნახავ მარი როგორ არის. აბა გოგოებო, როგორ ხართ? ჩვენ დავასრულეთ უკვე თმის შეჭრა, გადავალთ უკვე დავარცხნაზე და ძალიან არ დაგიმოკლებიათ, ხო? არა, გავითვალისწინე მომხმარებლის თხოვნა, ავუჩეხეთმა, რომ იყოს ესეთი ხვეული დაფიქსირებული ლამაზად ჰაეროვანი, შეუძლია მუსითაც
ესე დააფიქსიროს და საერთოდ არ დაშჭირდება ვარცხნილობის გაკეთება. რადგან თმის ღერი აქვს გამომშრალი, გადავწყვიტეთ გამოვიყენოთ ეს განთქმული თმის შრატი. ეს არაჩვეულებრივი თმის შრატი, რომელსაც კონკურენტი არ ყავს. Да, да атენიანებს თმას, შევათმის ფორაში და აღადგენს თმის სტრუქტურას, მიანიჭებს ბზინვარებას. Да, ახლა უკვე გადავალთ გაშრობაზე. Ახლა გადავალთ უკვე ვარცხნილობის დაყენებაზე, მაშინაც გავითვალისწინოთ მომხმარებლის მოთხოვნას, როგორ უნდა. Დავიწყეთ, ხო? მზად ხარ? გამოვიყენოთ თერმოდაცვა, რომ თმა არ დაზიანდეს სიმხურვალისგან და იყოს დაცული. Карги. Май. А მე არ მინდა რომ მაყურებელმა ნახოს ჩვენი მარის საბოლოო შედეგი თმის. კარგი? გაკეთების პროცესი, ესე იგი და ხო, ამიტომ თქვენ გააგრძელეთ მუშაობა, მე დაგტოვებთ. კი ბატონო. დარწმუნებული ვარ, რომ შვენიერი ვარცხნილობა გამოა და მე შემოგიერთებით გადაცემის მეორე ნახევარში, კარგი? კარგით. კარგით, დროებით. დროებით. Without you. დღევანდელი დღის მთავარი გმირი მზად არის თქვენთან შესახვედრად. უჩვეულო ფინალი გვექნება. ის 2:60 წარდგება თქვენს წინაშე. მაშასე, მარი შიტაკაშვილი. არაჩვეულებრივია, ძალიან მოგიხდა ეს 60-ი. ძალიან ლამაზად გამოიყურებ. მე მინდა შენ სარკესთან მოგიყვანო. მითხარი, როგორ მოგწონს? ეს უფრო მოგწონს. ეს კაბა უფრო მოგწონს შენ. ფერი როგორია შენთვის? ძალიან კაი ფერია. მე ძალიან მომწონს კაპრიზის ეს კაბა, მაგრამ გთხოვ რომ გამოიცვალო, იმიტომ რომ ჩვენი აზრი გაიყო ორად და კიდევ ერთი 60-ი გვაქვს შენთვის. ამიტომ გთხოვ გამოიცვალ და ისევ გვეწვიო სტუდიაში. გელოდებით. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ დღევანდელ გადაცემას უჩვეულო ფინალი აქვს. მარიამი მეორე 60-ით. მითხარი, თავს როგორ გძნობ? ძალიან მშვენიერად. მოდი ჩემთან დაჯიქი. ეს კაბა იყო ჩემი ფავორიტი. შენ უფრო ყავისფერი მოგეწონა, ხო? აი, გემოვნებაზე ყოველთვის დაობენ. ამიტომ არის დღეს უჩვეულო ფინალი. მე ვფიქრობ, რომ ეს კაბა არის ელეგანტური და წინა 60-ი არის უფრო ესეთი, ცოტა თინეიჯერული. თუმცა მე უფრო ამ კაბისკენ ვიხრები. მომწონს შენიაზე. მოგწონს. მაყურებელმა 2:60-ით გიხილა და თავად გადაწყვეტს, რომელი უფრო გიხდება. მე კი მინდა დაგასაჩუქრო მადაგონის პროდუქციით. მადაგონი არის სუპერმარკეტების ქსელი, ასევე რესტორნების ქსელიც აქვს და ცნობილია თავისი უგემრიელესი ნახევარფაბრიკატებით და არა მარტო. ეს კალათი შენ. მადლობა. ახლა გადავიდეთ იმ პროცედურებზე, რომლებიც შენ ჩაიტარე. ესე იგი, ჩვენ სტუდიაში დღეს ჰქონდა საოცრებები. გვეწია ტოტალ შარმი, ჯანგ ფივერი, მაღაზია კაპრიზი. მოდი მომიყევი, როგორ მოგეწონა ეს პროცედურები? მართლა მაგრად მომეწონა. ეს დღე მართლა არ დამოვიწყდება. არასდროს. არასოდეს. ყოფილხარ ისე სალონში? არა. სალონში არ ყოფილხარ? აი სალონი მოვიდა შენთან. აი დღევანდელ დღე ჩემთვის საოცრება. ეს დღე რატო არ დაგავიწყდება, რომ მიზრუნეს შენზე? აი მართლა არ ველოდი. მინდა ბევრი ასეთი დღე გქონდეს და ყოველდღე ზრუნავდნენ შენზე. იმედი მაქვს. დღეს გაგაცანით გოგონა, რომლის ცხოვრებაც რადიკალურად არის შესაცვლელი. მე გაგაცანით. ახლა თქვენი ჯერია. თუ მისი დახმარების სურვილი გაგიჩნდათ, უკვე იცით, სადაც უნდა იპოვნოთ.
მომავალ ოთხშაბათს ეფექტს ისევ მოვახდით.